ორგვარა შეიძლება დაესვას. ვინდა რის განიცავს საპატრიარქოს, ან ვინდა რატომ ებრძვის მართლმადიდებელ ეკლესიას. ამავე დროს თითქმის არავის უკითხავს რა წარსულის და ტრადიციების მატარებლები არიან ისინი, ვინც დღეს მართლმადიდებლობის დამცველებად გამოდიან. რას ნიშნავს ჭეშმარიტი მართლმადიდებლობის დაცვა და რატომ არ მოხდა ეკლესიაში საბჭოთა წარსულისაგან გაწმენდა. საზოგადოებაში დღეს ბევრი კითხვა სწორედ იმის გამო დაგროვდა, რომ წლების მანძილზე პასუხები ტაბუირებული იყო ტაბუს ახსნის მცდელობას, მართლმადიდებლობასთან და უმციკვლო ტრადიციებთან ბრძოლა უწოდეს. რისთვის კითხავდნენ ადრე და რისთვის კითხავენ ახლა სასულიერო პირებს? ლეკა ხურციძის რეპორტაჟი. ვინც კი მზეს არ მოიყვანდა, პოლიტიკურ მზეს ან რელიგიურ მზეს ჩრდილოეთიდან, მოსკოვიდან და კერძოდ ათეისტური კრემლიდან, იდევნებოდა სასტიკად, მათი ბედი იყო ან განადგურება, ან ფსიქიატრიულ საავადმყოფოში მოხვედრა, ან ციხეში მოხვედრა და ან ტოტალური დევნა. რუის ურბნისის ყოფილ ეპისკოპოს ქრისტეფორე წამალაიძის მღვდელმოქმედების უფლება დაუმორჩილებლობის მოტივით 95 წელს შეუჩერეს. მისი თქმით, დასავლური ორიენტაციის გამო ეპისკოპოსზე თავდასხმებით არაერთხელ განხორციელდა. ვინდა გესხა მაგალითად ბოლნიში ხელყუმბარით მღვდელი საბა გოქსაძე, რომელი ხელყუმბარაც წაართვეს უშიშროების სამსახურის, ქვემო ქართლის უშიშროების სამსახურის მოადგილემ გელა ჩხატარაშვილმა, ავტომანქანა ვოლგა ამიფეთქეს. ტამალაიძემ საქართველო ისე დატოვა, რომ მას თავის მართლების საშუალება არ მისცეს. უცხოეთიდან დაბრუნებულს მართალი ამ მღვდელმოქმედება აღუდგინეს, თუმცა ეპარქია არ დაუბრუნეს. მას არც სინოდის კრებებზე იწვევენ. თვითოეულ სამთავროში მოწვეულ იქნეს წელიწადში ორჯერ ეპისკოპოსთა კრება. ამ კრებებს უნდა ესწრებოდნენ მღვდლები, დიაკვნები და ყველა, ვინც თავს თვლის დაჩაგრულად. კრებაზე უნდა განიხილონ მათი საქმე და მისცენ დამაჯერებელი პასუხი. არც მაშინ და არც ახლა სინოდის წევრებს ჯულის კანონის ეს მუხლი არ გახსენებიათ. უმაღლესი სასულიერო იერარქიის 33 წარმომადგენელი გადაწყვეტილებებს დღესაც დახურულ კარს მიღმა ფრალდებულების დასწრების გარეშე იღებს. ვასილ კობახიძე საეკლესიო კანონების უხეში დარღვევებისა და თვითნებობის გამო აეკრძალოს მღვდელმოქმედებს. ჩვენ არანაირად არ ჩაქვეყნეს საქმის კურსში ოფიციალურად, იმის თაობაზეც კი, რომ ჩვენი საკითხი გადიოდა. შემდეგ სასჯელი გამოცხადა ტელევიზიით, ჩვენ არც გაგვაგებინეს, რომ თქვა ოფიციალურად, რომ დასჯილებიოთ, კერძოდ მე. ერთის მხრივ ეს ხალხი ტელევიზორს ეშმაკის ხუთს ეძახის. კობახიძეს შესთავაზეს მოსვლა და მისგან უარი მიიღეს. მე ასეთი ინფორმაცია მას. სასულიერო პირებს ბრალად ეკლესიის საწინააღმდეგო ქმედებები ედებათ. ბრალდებულები ამბობენ, რომ არა ეკლესიას, არამედ საპატრიარქოში არსებულ კლანს ებრძვიან, რომელიც ფინანსური დაინტერესების გამო რუსეთის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობაზე უარს დღესაც არ ამბობს. რუსეთის საპატრიარქო აფინანსებს პირდაპირ ჩვენ ცალკეულ ეპისკოპოსებს, ასევე ქართული წარმოშობის თუ არაქართული წარმოშობის რუსი ბიზნესმენები, ჩვენ შეგვიძლია ჩამოთვალოს სახელი და გვარებიც, ძალიან ისეთი აქტიურად აფინანსებენ ჩვენ ცალკეულ ეპისკოპოსებს, აქ ძალიან დიდ თანხებზე არის საუბარი და ბუნებრივია, რომ ეს თანხები არ არიან განზარცული პოლიტიკისაგან და არ არიან განზარცული გავლენისაგან. ეს ჩემი ხელოვნება იყო უკვე და სხვების. როგორ მოახერხებით, რას ვიზამდება, მან იცოდა, რომ რაღაცა იდო ისეთი იქა, რომლის გამოქვეყნებაც მას გაუტეხდა სახელს. ძალიან ძნელია მაგათად მღვდლის დავერმოუკება, გადაბირება. ძალიან ძნელია, თავისი ფსიქიკა აქვს, რელიგიური აქვს რაღაცა. ეს უნდა იყო ღარს უმაღლეს ხელოვანი, რომ მღვდელი ჩაითრიო რაღაცაში. ხდებოდა, ხო ესეთი? კი, გაცხა, როგორ არ ხდებოდა. კაგების ყოფილი მაღალჩინოსანი სამღვდელოებასთან ძველ თანამშრომლობას იხსენებს და ამბობს, რომ ეს იმ დროს ჩვეულებრივი მოვლენა იყო. მღვდელი, სეზო მღვდელობამდე, თქვათ პროტოპრესვიტერი, ესაა წინამძღვარი ეკლესიის, იმაზე მაღლა ვერ წავიდოდა, თუ ამადა იმ ფორმით არ აღიარებდა საბჭოთა ხელისუფლებას და სახელმწიფოს, საბჭოთა სახელმწიფოს და მიდიოდა ნამაზე. საბჭოური პერიოდის შვიდი იერარქი დღემდე სინოდის წევრია. საპატრიარქოში კი კობახიძისა და მისი მიმდევრების ამგვარ განცხადებებს ილია მეორის გადაყენების და გარკვეული პოლიტიკური ჯგუფის გავლენის მოპოვების სურვილით ხსნიან. ეკლესიის შიგნით ყველაზე მეტად განხეთქილების ეშინიათ. ბატონ ილიას უნდა, რადაც არ უნდა დაუდეს, თუ შეიძლება ასე ვთქვა, შეინარჩუნოს ერთიანობა თავის საწყოში და ამდენად ხშირად
მე ვფიქრობ, ისე გამოდის, რომ ის აკეთებს იმას, რაც თავად მისთვის სას არ არის დამაჯერებელი და სასიამოვნო. სინოდის წევრები და საპატრიარქოს სხვა წარმომადგენლები დაპირისპირების მოტივებზე კომენტარს არ აკეთებენ. რატომ არ უნდა იცოდეს იერმა რა ხდება ეკლესიაში? ჩვენი უბედურობა ის იყო, რომ მალავდით, რომ ცუდი არისო იერს გული გაუხტება, რომ ის რაც უკეთურობა და უზნეობა ხდება ეკლესიაში, დაფარული ყოფილიყოს. ეკლესიაში არც კომუნისტური წარსულისგან გათავისუფლება მომხდარა. დღეს ბევრი იხსენებს, რომ კომუნისტების დროს სამღვდელოებაში მარტო მოწოდების კი არა, მატერიალური დაინტერესების გამო ხშირად მიდიოდნენ. საკმაოდ გარკვეული ნაწილი მიდიოდა, თქვა, პირადი ანგარების გამო, ვისაც თქვა არ გაუმართლა, თქვა, იმ საბჭოთა პერიოდში სამოქალაქო ცხოვრებაში და ვერ მიაღწიეს რაღაც კარიერას, აქ თქვა მატერიალური ციგური ცხოვრება, რა თქმა უნდა იმდენ ისინი ამ კუთხით, რომ სასულიერო პირებს საჯარო პერიოდში საკმაოდ მაღალი ანაზღაურება ჰქონდათ. ნუგზარ ბარდაველიძე 93 წლამდე საქართველოს მთავრობაში რელიგიურ საქმეთა საბჭოს წევრი იყო. დღევანდელობას ის მაშინდელ დროსაც ატარებს. რო თქვა, რომ არ გამოიყენებს თავის გავლენას რუსეთის საპატრიარქო საქართველოს მიმართ, რამაც დამიჯერებს, მე თქვენ სხვა დაიჯერებს. ხო, ამახა ერთ მაგალითს მოვიყვა, მარტო თონდაც, აი უკრაინის მაგალითი. როგორც კი დადგა უკრაინაში საკითხი, უკრაინის ეკლესიას მიიღო დამოუკიდებლობა რუსეთ მოსკოვის საპატრიარქოდან, იმდენი გააკეთა რუსეთის ეკლესიამ უკრაინაში, რომ უკრაინის აი ეს ახალგაზრდა ეკლესია, რომელიც უნდა შექმნილიყო, გახლიჩა სამად. მოსკოვის საპატრიარქო როგორ ერეოდა და როგორ ამბობდა, თქვათ, რომ იანუკოვიჩი ეს არის მართლმადიდებლობა, ეს არის საღვთო კანდიდატი, ხოლო იუშენკო ეს არის სატანა. და ეს არის ისეთი სატანის წარმომადგენლობა და პირდაპირ მოუწოდებდნენ თავიანთ ბრელს, რომ ესეთი მიეცათ აი ამისთვის ხმა. ნარინჯისფერი ყელსახვევი მამაზაზამ კიევიდან ჩამოიტანა. თავისუფლების მოედანზე სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენლებთან ერთად ქართველი სასულიერო პირები მხარს უკრაინელ ხალხს უჭერდნენ. ზაზა თევზაძე ამბობს, რომ ღვთისმსახურება სიმართლის თქმაა და არა დუმილი. დღეს ზაზა თევზაძის და ბასილ კობახიძის ოჯახები საზოგადოების დევნასაც განიცდიან. როგორც არის მონათხრობები რეპრესირებულთა ოჯახის წევრების, აი მე მახსოვს ტიციან ტაბიძის ქალიშვილს, თუ რომელი ყაცის, რომ აი ქუჩაში რომ მედიოდნენ, გადადიოდნენ მეორე მხარეს, რომ ეს ადამიანები უხერხულობაში არ ჩაეყენებინათ თავიანთი, ანუ ასეთი პირდაპირ ეს და ეს თანახვით და შეჯახებით, აი იგივე აბსოლუტურად განვიცადეთ. დარვიო წესიო და რაღაცის თათმირზე გადაწყვეტეს წმინდა სინოდის თუ რაღაც თათმირზეო, გადაწყვეტესო, რომ აღარ ემუშავა მომიკოს. ბასილ კობახიძე ამბობს, რომ ის ალბათ მალე სასულიერო ორდენების მქონე ერთადერთი სამოქალაქო პირი გახდება. საქართველოს საპატრიარქო და მარტო ესეთი ამ დავრჩილებებს და იმას თითის ქნებას. უამრავი უზნეო და ნარკომანი, ქურდი და ყაჩაღი არის დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიაში სასულიერო პირი. ისინი ჩუმად აკეთებენ თავის საქმეს და კლანს არ ეწინააღმდეგ ემპირიკით, მართულ კლანს, საპატრიარქოს კლანს არ ეწინააღმდეგ ემპირიკით თანამშრომლობენ მათთან და მათზე არანაირი საჯელი არ არის. მე მთლიანად ხარს უჭერ ასეთი პირების და სხვა მრავალ დანაშაულებრივ ქმედებებს შეჭვინტანილი პირების გამოაშკარავებას და მათ მოუწოდებ, როცა პირდაპირ ეთერითაც თქვენი საშუალებითაც დაასახელონ კონკრეტული სასულიერო პირები, რომელსაც აი ასე დაზდევენ, ქიმერულად წარმოაჩენენ, კონკრეტული პირები დაასახელონ, მათი დანაშაულებრები წარმოაჩინონ და ამ საქმეს მიყვენ. საპატრიარქოს პოზიციებს დღეიდან საპატრიარქოდან წამოსული ყოფილი საპარლამენტო მდივანი გიორგი ანდრიაძე დაიცავს, რომელიც საზოგადოებრივ მოძრაობას აყალიბებს. ის ეკლესიის დაცვას ეკლესიის მამხილებლებისგან აპირებს. საპატრიარქოს მხარდამჭერი აქციებით სტუდენტების ნაწილი უკვე გარეთ გამოვიდა. მეორე ნაწილი კი ამ დროს მართლმადიდებლობის დასაცავად ცოდნას იღრმავებს. ჯერჯერობით მათ მართლმადიდებლობის დაცვას ისევ ბასილ კობახიძე ასწავლ. ეკლესიის დამოკიდებულება გლახაკებთან და ღარიბებთან. აი ეს მომენტი გლახაკებთან და ღარიბებთან არის ერთ-ერთი